ხა ნებისმიერ შემთხვევაში მომავალი წლიდან ყველა ის ინტერვენცია, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ COVID-ის რეგულაციებისთვის, უნებრივია დაექვემდებარება ხელახალ შეფასებას, გადაფასებას და ის რაც იქნება რეკომენდაციები ზოგადად და ჩვენი ეპიდემიური მდგომარეობიდან და საჭიროებებიდან გამომდინარე გადაიხედება ამდენად ყველა ის საბჭო საკონსულტაციო პლატფორმა, რომელიც აქამდე მუშაობდა სამინისტროში, გააგრძელებს მუშაობას, იგივე შემიძლია ვთქვა მწვანე პასპორტებთან მიმართებაში, ომიკრონთან დაკავშირებით ზოგადად რეკომენდაციები იცვლება, ქვეყნები ცვლიან თავიანთ კრიტერიუმებს. ამდენად ჩვენ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ არ ვიჩქაროთ და რაღაც ქაოტურ გადაწყვეტილებებში არ შევიდეთ და მივყვეთ ეტაპობრივად და თანმიმდევრულად იმ პროცესებს, რომელიც გვაქვს და დავიცვათ ზედმიწევნით ის წესები, მათ შორის მწვანე პასპორტის მოთხოვნები, რომელიც ამჟამად დაწესებულია. ცალკე კონკრეტულად ქრონიკულ დაავადებაზე მიმართული წახალისების ადმინისტრირება პრაქტიკულად შეუძლებელია, რადგან ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის, რომ მოხდეს სწორად იდენტიფიცირება, არ მოხდეს გარკვეულწილად არასწორი გამოყენება ამ წახალისების ფორმების. ამდენად ასაკობრივ ზღვარზე მოწყობა ამ პროგრამის არის ყველაზე გამართლებული გზა და ჩვენც ამას მივყვებით და მოვიცავთ უდიდეს ნაწილს ქრონიკული დაავადებების გონებრივ.